კი. ვა ბიჭო, ვა. ვა, სად დავიკარგე ბიჭო, ეს ადგილია? ჯუმბერიკო, სად ახარ, ჯუმბერიკო? იქიდან გამოვიდა. ეს რა ფერმაა? ფერი სადაც შენ სად ახარ აი? მე ფერმები უნდა დავდგათ, ეს რა მგონი. ფერმაა ორი წამი, ე? რა ადგილია ბიჭო, შუაგულ ტყეში მოდიო და ეს რა ვიპოვე. ეს რა არის? მოთოხნოთ, ოპა! ნახე. ოპა, მე ფერმა ოპა, დავდგი ერთი, უკვე. ოპა ორი, ოპა სამი, რანაირად დადგი აი? ჩავბრად იმით. ერთი, ჩაკუჩით. ორი და სამი საკმარისი და აუ რა მაგარი ფერმას ავაშენებთ. მოკლედ ხო და მოგესალმებით. მეგობრებო, მე ვიმე დღეს მე და ვახოლიტო თამაშობთ მეგობრებო, ესე იგი ფერმის თამაშს, ესე იგი შუაგულ ტყეში კუნძულზე სადღაცა ვიპოვეთ ჩემი ფერმა, ვახონხოლიტოს ფერმა გვერდზეა და მოკეთ მეგობრებო, ესეთი რაღაც ხდება ეხა აქ რა. ფერმა გვაქვს და ამ ფერმაში ძალიან მაგრა უნდა გავადიოთ მოკეთ სახლები და რაღაცები ავაშენოთ, მაგრამ სანამ ამ ყველაფერს გავაკეთებთ მეგობრებო, თქვენ ეს ვიდეო უნდა დალაიქოთ, დავიყვანოთ 2000 ლაიქზე მეგობრებო, უაჭველი და უაჭველი და რა თქმა უნდა, უნდა გამოვიწეროთ ჩემი და ვახონხოლიტოს არხები. ვახონხოლიტოს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ცოტა გამომწერი ყავს მეგობრებო და ხო, მისი არხიც გამოვიწეროთ. რამდენი გამომწერი ყავს ე ვახონხოლო? მე მგონი 300 გამომწერი მყავს უკვე. თუ არ ვცდები. ხო? აა, ნუ ბიხარ. კაი, მოკეთ, ესე იგი, ეხლა ნახე რა ხდება. ხო, ეგრე დალაიქეთ ხო მოკეთ მეგობრებო, ვოჭოლი ეს ვიდეო და ეხლა უყურეთ ვოჭოლი. ეხლა ნახეთ რა გავაკეთოთ რა. მერჩანტი სად არის ბიჭო, სად უნდა ველაპარაკო? ტელეპორტით უნდა აი. გადმოხვიდე, მაგრამ ვერ ხვდები როგორ უნდა იყიდო, ან როგორ რანაირად. აი, ზევით არის ტელეპორტი და მერჩანტ. ზევით არის, ნახე. Yes. Okay. ვიყიდოთ მოკლედ სიდები, 1, 2, 3 სიდი ვიყიდოთ, იმიტომ რომ სამი გვაქვს. ნუ და აი, მე ვერ ესე იგი, ვყიდულობ ტელეპორტი ვერაფერს. ძალიან მაგარი თამაში ყოფილა მოკეთ მეგობრებო რა. ეხა აქედან სიდები ავიღოთ. ათიანები რა. ერთი დავათესოთ აქ, მეორე დავათესოთ, მესამე დავათესოთ აქ. ეს ის ასე. დავათესეთ, ჩანთა შევინახოთ და ეხა უყურეთ. ნელ-ნელა ეს ამოვა და ესე ჰოპ და მოვთიბავ რა. დაინცინ, დაინცინ, ამოვიდეს, ამოვიდეს და ეგ არის, ეგ არის. всё, ერთი ის ამომივიდა უკვე თივა, ე. რას თქო, ხო, ისე, აი. ესე. მე მგონი, აი, წვიმა რომ მოდის. ბიჭო. რა მალე მოდის მართლა? ხო, კი, წვიმა რომ ამოდის, მართლა მე დაჟე ერთხელ მოვთიბე, მეორე და მე სამი. მგონი. ორი წამოკეთ ბევრი ფული ვიშოვ და აქ ესეთ რაღაცას ვიზავ. აქ ერთი ესეთი კიდე იმას ოპა, უკვე ვიტყვი, პირველ ერთი, ლეველზე ვარ მე, პირველ ორი, ლეველზე ვარ. მესამეს ვეღარ შვები. კამებს ეხა ესე მოვთიბავ ბოლომდე და წავიღებ აი ესე. აუ, პირველ ლეველზე მე სავადი, შენ უკვე შენა. შენა, შენა. მოგეთ ეხა მივიდეთ. გავყიდოთ მთლიანად იეს და რამდენ ფულს ვიშოვი? რა მილიარდერი გავხდი ბიჭო. ერთი, ორი, სამი ვიყიდოთ ეს და დავბრუნოთ. ეს საჩუქარი მაჩუქეს, ე? რა არის საჩუქარი? ოპა, საჩუქარი? ფული. ეს ის მაჩუქეს XP და რაღაცები გაგვიხსნა უკვე მეგობრებო, თქვენ დალაიქეთ, ძალიან მაგარი რაღაცები ხდება. 1300 მაქვს ბიჭო ფული. საიდან რამდენი გაქვს 1300? მე ჯერ 60 დოლარი მაქვს კიდე. რაღაც დროპები გავხსენი. მოკეთ, აქ იყოს ესეთი, აი ესე, მოკეთ თივის მეგობრებო. აქ ესეც გავთიბოთ და აუ ხა მოდი, რახან ამდენი მაქვს ფული ათასობით რა. ცოტა ძვირიანი რაღაც ხო არ ვიყიდოთ, ხო მაგას ფიქრობ, ამიტომ წავიდეთ მერჩანტში. აუ აქ რამდენი რაღაცა ყოფილა და ესე იგი, ვიყიდოთ რომელი, ნახეთ. მე რაღაცა საჩუქარი მომცეს. აპილო არ გვინდა, კიტრი არ კიტრი, პრინციპში ერთ კიტრს ვიყიდი მაშინ, მოდი და ერთ იმას რა, ბადრიჯანი კი არა და რა ქვია იმას ბიჭო. რაღაცა. ბადრიჯანი არა და მეორეს რა ქვია, კომპოსტო, ხო, კომპოსტო. მეორეს. ძალიან ახლო არის ერთმანეთთან. კაი, ესე იგი ეს დავთესოთ ეხა, აი ესე და აი ეს დავთესოთ აქეთ. კაი, აქ მაქვს მოკეთ მეგობრებო. კიდე ამის სამი ცალი სიდი მაქვს, აი ესე, ესენი დავთესოთ, აი ესეც ასე. და აქ რა არის? ეი, იმის ჩანთის გაზრდა შეგილია, რაღაცეების გაზრდა შეგილია, მოკეთ ფულით შეგიძლია ბევრი რამე გააძლიერო რა. კაი, მოკეთ ეს ავიღოთ ეხა, თივა. ბიჭო, ეს თივა ძალიან ის არის, როგორ ამოთხარო ხა, რო აღარ მინდა იქნება, ჰა? არ ვიცი, მე მგონი ახლიდან უნდა დარგო. აი, კაი, მოვთიბოთ. არ ვიცი, ოპა, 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 ეს ძალიან ძვირიანია მეგობრებო, ეს რაც ვიყიდე. დაიცადე. რა? ჩანთა გაქვს სავსეო, მეც არა ვთქვი რატო ვერ შვები. მოვიდეთ აქ. გავყიდოთ ყველაფერი რაც მაქვს და დავბრუნდეთ ე კი არა, მე სტაფილოც ყიდვა მინდოდა და სტაფილო ვერ ვიყიდე. გაფუჭდა ბიჭო. ჩემი ისინი გაფუჭდა. ხო, სტაფილო აღარა აქვთ იმაში. თურმე. აი ეს ის ასე. მოკეთ აქ ჩანთა, რაღაცა მაჩუქეს. ფული მე მაჩუქეს. რაღაცა ბიჭო. დაიცადე. პლატინუმის თივა მომდის ვიყიდე. ბიჭო. პლატინუმის თივა დაიცადე. მომდის. ხო, მეც ეგეთი მაქვს. ეგ არის? ორი წამი ბიჭო, როგორ უნდა გავაძლიერო ისა, ე? რა? აი, აქედან აგაძლიერება. Backpack size 300-ად გავაძლიერე. ეხა ძალიან ბევრი უნდა ვიშოვო ფული რა აქ, და ყველაზე ძვირიანი რაც იქნება, ეგ უნდა დავთესო ხოლმე რა. აი ესე. ძალიან ბევრი უნდა იმას ვქნა რა, თან მისიები უნდა შევასრულო. მოკეთ, მერე აქ რეების დადგმა შემიძლია 500-ად შემიძლია ესეთი რაღაცა დავდგა, რაც არ ვიცი რა არის, მაგრამ მოდი დავდგათ რა ვნახო აბა. ეხა რა შეგვიძლია აუ, პურის საცხოვი მჭირდება. პურის გამოცხობა შემიძლია. აუ, შენ უკვე შეგიძლია პურის გამოცხობა, მეც მინდოდა პურის გამოცხობა. ბეიქ, აბა ერთი წუთი სჭირდება ოღონდ დრო. კაი. აი ესე, ეს გამოცხოთ 5 კილოიანი და ჰოპ ჰოპ ჰოპ. აი ესე, ეგ არის. ვა, 100 კილოები კიდე არა აქვს. 100 კილოები კიდე არა აქვს, ბიჭო. ეს რა არის ბიჭო? ა მე იყინება, ნახე თურმე, ეგრევე თუ არ იმაშვები იყინება. ეხა ცივი ამინდია რაღაცნაირი. წაპილოები კიდე რა, ესე ეგნებათ ბიჭო, სულ მე იმას ვქენდი, შევჭამე კი არა და. იყიდე? ესენი გავყიდეთ, წავედით, აბა შემდეგი აქ რა ხდება? იმას გიძლიერებენ, გავაძლიეროთ ეს. აი კიდე რა არის? ენჩანტი შეგილია ბიჭო, რაღაც მაინკრაფტი ვით არის, იმენა ძალიან მაგარი თამაში ყოფილა. მერე აქ რა არის ნახე? ტრაველერი. ოპა, პურს ვაცხო ბიჭო. აუ, რამდენი რაღაცეები ყოფილა. მოდი ესეთ რაღაცას ვიზავ. ფერმაში დავბრუნდეთ. ეს მოდი ნუბობა რაღაცეებს იქით გადავიტან ეხლა რა იცადე? აი ესე. აი ესე და ახალ იმას გავაკეთებ აქეთ, ნახე. 1 2 და იცადე 3. ესე. შე ამდენი ფული გაქვს, ჯუმერიკო. ჯერჯერობით 26 მაქვს, მაგრამ ეხლა მალე ძალიან ბევრს ვიშოვე, ნახე დამაცადე. გაჯობე. უყურე. და ის აქ პურს და რაღაცეებს გამოვაცხობ ეხლა მე. შენ რამდენი გაქვს? მე 700 რაღაცა. აი ეს პური გამოვაცხე. 4 წუთში შემიძლია ფამქინი, მაგრამ ფამქინისთვის ის არ მაქვს ნივთები, ამისთვის სტაფილო არ მაქვს, ისე პური შემიძლია გამოვაცხო. აჰა, ბეიქ. წავიდა. ერთი პური გამოვაცხე უკვე და ძალიან ძვირად უნდა გავყიდო ეხლა ეგ ერთი პური რა. ჰოპ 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 და ეს ეხლა ამებს ამოთხრი რა. აი ესე. აი ესე. აუ ამის სხვაგან გადატანა შემიძლია ვით. ხო აი ესე. ვაიმე, შემიშალა. ოპა, მე პური გამოვაცხე უკვე. გადმოვიტანო. ბონახოთ. გადმოვიტანო და ესეც აქეთ გადმოვიტანო. ნელ-ნელა. ეხლა ვსე ძალიან ბევრს შევულობ ბიჭო იმენა. და ეცა აუ ბექპექი ისევ ჩანთა მაქვს ავსე. წავედით გავყიდეთ. ჰოპ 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 მეგობრებო თქვენ დაალაიქეთ. 38 წამოჭირდება. ფული ვიშოვე. სად ყიდი შენ ნივთებს? ვიშოვე. ტელეპორტი უნდა გააკეთე და იქ უნდა გაყიდო. ვისთან? აი, ეს მარჩენთან? ახლა კიდე აქეთ, ხო აბა. და აქეთ გავაკეთებ ქაბაჯ ამებს. ან მოდი ვაფშე ცოტა ხანი ეს აქ იყოს. და ხო რა, აი ესე იყოს. ჰოპა, ჰოპა, ძალიან მაგარი რაღაცეები მაქვს, გაიზარდოს ესეც, ჰოპა. აი ეს გავყიდოთ, იქ მე ყური გამოვაცხე რაღაცეები. რა მოხდა ე? რა გალუძ რა. ჩემთან ყველაფერი. ო, ჩემთანაც. რა ხდება? არ ვიცი, რეები მოხდა. კაი, მოკლედ აქ საჩუქარს მომცემს უკვე 2 წუთში ცოტა ხანს და კიდე ბევრ ფულს ვიშოვი. აქ რაღაც მისიები ოპა, 1000 რაღაცა ფული მომცა. ეხლა რაღაც მისია შევასრულებ, მაგრამ ძალიან ბევრ ფულს ავიღებ, მეც მეგობრებო და ლაიქეთ. კაი, ვახუნხორიტას ვეჯიბრებით, ვინ უფრო ვინ უფრო მეც ფულს ვიშოვით. ვინ უფრო სწრაფად ფულს ვიშოვით. ოპა, ოპა. ეს გავყიდოთ, ეხლა და ნახოთ. სიდის ნახოთ, აბა ყველაზე ძვირიანი რომელია, აბა. აი, 2600 ხახვის ისაა, ხახვი ძალიან მაგარი იქნება ალბათ რა. მერე საზამთრო ფამქინი, ეგპლანეტ და რაღაცეები არის იქ. მაგრამ ფულს არ ვიცი როგორ ავაგრავებ, მაგრამ ვეცადოთ. კაი, ესენი ავიღოთ ისევ, ესენი უფრო ძვირები ღირს. კაი, კიდე რა შეგვიძლია? აი აქ შეგვიძლია ისინი დავუშვათ. ნახოთ, რეების დადგმა შეგვიძლია მეგობრებო. ხეები შეგვიძლია დავურგოთ და ეგეთი რაღაცეებიც. ეს რა არის ბიჭო, რაღაცა ვარდისფრად ანათებ ჩემი ის აი ერთი რაც დავრგე. რა ანათებს ვარდისფრად? ეხა უყურე, 9 1 2 3 4 5 ორჯერ ამოვიდეს კიდე. აი დაიცა დაელოდე. ეხა უყურე, ერთხელ კიდე ამოვიდეს ესენი და ძალიან მაგარ იმას შევასრულებ. მისიას? ყურება მისიას შევასრულებ, ეხა აი ერთიც უნდა იმას ქნა. დაიცადე. ჰოპ, აი რა რე, წესი შევასრულე, მაგრამ დაიცადე, ეს ავიღოთ ფული და XP. 1700 მაქვს ფული, შენ ამდენი გაქვს, აბა? შენ ამდენი გაქვს? მე მაქვს 920, მე მაქვს 920. ორჯერს, ესე იგი. ესე იგი, აჰა, სამი ცალი ეს თუნი. აი ერთი პურზე და ამაზე გვაქვს მისია. აჰა. არ ვიცი რა უნდა შევასრულო, მაგრამ რაღაც მისიებს ვასრულებ, შენ ასაკეთებ. მეც რაღაცა მისიებს ვასრულებ უკვე. ერთი ეს, ძალიან მოდი, ძალიან ხარისხიანი პური გამოვაცხოთ, აი ეს 8 კილოიან პურს ვაცხობ ბიჭო. Collect, წავიდა. ოი, მე მქონდა უკვე, ერთ მისიით შევასრულოთ. Select your backpack is სამი კაკე, თუნენ. აუ, ეგ ორი მისია შევასრულე და გაგიჟდები იმდენი ფული მაქვს ეხა, არც დაიჯერებ. რამდენი მაქვს აბა? თუ გამოიცნობ. დაგინახე აქ ხარ ჩემთან ერთად. იცი რამდენი ფული მაქვს? რამდენი? შენ რამდენი გაქვს მითხარი, შენზე მეტი? მე 660 მაქვს, მე პური ვერ გამიყიდია. პურს ვერ ვყიდი მე. რამდენჯერაც პურის გაყიდვა მომიწია, იმდენჯერ ცალსე მქონდა ინვენტორი და ვერ ვყიდი მე პურს. პური არ უნდა გაყიდო, მე უნდა შეჭამო ძმაო, არ შეიძლება მაგიტო. აი აქ რაღაც მისიები მაქვს და მაგ მისიებს ვასრულებ და ვასრულებ. 3 ცალი 3 კილოიანი მინიმუმ პური მჭირდება. ეხა გამოვაცხოთ. ჰოპ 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 ჰოპ. მე აქ მისიებს ვასრულებ, მდიდრდები. რასაც მინდა ვყიდი. შენ ბექპექი სად გააძლიერე? ბექპექი? ზევით ნახე ის რა ხატია. კაცი რა ხატია მან დაჭერდა. მაქედან აძლიერებ რა. კაი, მოკეთ. ეხა რომ მე ვიყიდო დავუშვათ ერთი onion seed. რამდენად კარგი იქნება, ეგ მაინტერესებს ეხა რა. ავიღოთ ჩანთიდან. ეს რა არის? მე მაჩუქეს ე? მეც რაღაცა მაჩუქეს. ჩუქნიან ყოველ წუთში. ეს რა არის? ფული რამდენი გაქვს? აუ, ეს ვითებია. ფული მაქვს მილიარდ, ტრილიარდ, 700 მილიონ, 480 ტრილიარდი რა. შენ მაგდენი სვლა საიდან იცი, კაცო? მე არ ვიცი, აი რიცხვები წერია. ოი! რა პროპა რაღაცა ვქენი. მოკლედ ეხლა რა მჭირდება ლეთუს შემილია მივცი, აჰა, შენ პროკი არა ნუბი ხარ კაცო. მისიების შესრულება დავამუღამე და მისიებს ვასრულებ ეხლა, ე. კაი, გაკეთე. აჰა, პური შევაბრუნე თუ არა უცბად, select. იმენა ჩეთენ ჰაკერი, იმენა ნუბ. კაი, სტაფილო. ნუბი შენ ხარ თუ კაია. სტაფილო საიდან ვიყიდო? აი, სტაფილოს არ გეტყვი საიდან უნდა იყიდო. სტაფილო მაქვს ბიჭო უკვე მე, შენ არა გაქვს ხო, ვერ იყიდო. მე მაქვს უკვე, მე დაჟე უკვე კიტრები მაქვს და 2 მილიონი ფული მაქვს უკვე, 2 მილიონი მაქვს ფული. 2 მილიონი გქონდა გუშინ ბიჭო, დღეს უკვე ორჯერ მეტი მაქვს. აი მე რამდენი ყოფილა საჭირო? ეს რა არის? რა ვათებ? მალე გამოცხეს პური, მალე გამოცხეს. ო, რომ ხელაზე გაიზარდა ეს ისა, ენახე. და ეს აბა ეხა ეს ნახოთ რაღაცა 10 კილოიანი იქნება წესი და მაგით პურს გამოვა. აუ, 8 კილოიანი ამით პური უნდა გამოვაცხო უიჭველიე. ანუ ვაფშე ეს რო აქ დავადგო ეხა სანამ შეიძლება 1 8 კილოიანი მაქვს, 2 8 კილოიანი მაქვს და მესამეც 8 კილოიანი მჭირდება რა. ოპა, ხო არ გადაუდ ბიჭო, სამ ცალ მაფინს ვაცხობ უკვე, სამ ცალს. მაფინს? აჰა, მაფინებს. მაფინები ძვირი ღირს? არა. არ გეტყვი, არ გეტყვი. კაი, დაიცა ორი წამი ჯერ მე პური უნდა მივცე აქ. აი ესე. თუნინ მივეცით. ეხა ვითები მივცეთ 1 კილო, 1 კილო, 1 კილო თუნინ. შემდეგი რა მაქვს ონიონი. ონიონებიც მივცეთ. აუ, ძალიან მაგარ მისიებს ვასრულებ. ისევ პური. 2-3 კილოიანი პური სჭირდებათ, კაი. მოვჩეხოთ ესენი. მოვჩეხოთ ესე. და გამოვაცოთ ეს 1 კილოიანი პურები. ჰოპა. 1 კილოიანი, ჰოპა, 1. აა, და ესე ხარ ახე 8 8 24 კილოიან პურს ვაცხობ ბიჭო, 24 კილოიანი პური ვაფშე გინახია სადმე, ჰა? სადმე რამდენიანს? კილოიანი პური? 24 კილოიანს. ოპა, მე ჩემი სარი გავაძლიერე. მე მგონი ხო რა, ახლა მოკლედ ტყუილა რომ არ გავწელოთ რა, უკვე ორივე მისით რაც მოხდა, ეგ გამოკეთ მეგობრებო. ვაჯობე რა, ახლა დავამარცხე. მოკლედ თუ მოგეწონათ და ლაიქით დღეისათვის სულ ეს როგორ თანაშემ სხვა ვიდეოების ისინი ვეჭველი ნახეთ და კარგად. დრობით.